სააკაშვილის წინააღმდეგ დაგეგმილი რევოლუცია ირაკლი ოქრუაშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში გადაიზარდა. კოსტავას ქუჩაზე თითქმის ყველა გამოსვლა ქართული პარტიის ლიდერების კრიტიკას მიეძღვნა. ნინო ბურჯანაძის რისხვა დღეს ქართულმა ხალხმაც დაიმსახურა. გუშინ წინ შემთხვევით ქუჩაში შემხვედრმა ადამიანებმა მითხრეს, თქვენს გვერდითა ვარ ქალბატონო ნინო, მაგრამ ვერ მოვდივართო, ვერ მოდიხართ, ვერც მოხვალთ. აღარ გამოელიათ მიზეზი. ხან ოპოზიცია არ მოწონთ, ხან ერთი პარტია არ მოწონთ, ხან შეერთება არ მოწონთ, ხან ხელახლა გაყრა არ მოწონთ. გამოდით სოროებიდან, სირცხვილია ქართველები სოროებში იყვნენ. მე მცხვენია ოქრუაშვილის ნაცვლად. ბოლო-ბოლო კაცი თავდაცვის მინისტრი იყო და თავდაცვის მინისტრი ერქვა. რა უნდა გაგიჭირდეს ამის ფასი, რომ შენი სიტყვის პატრონი არ იყო და შენი ფშიშრობა და ლაჩრობა ქალს გადააბრალო. მაშინ როცა იცი, რომ არც აპირებდი ჩამოსვლას. ოქრუაშვილი სულ აკეთებდა მაგარ განცხადებებს, რომ თავს შეაკლავს ჩამოვა. რისი ჩამომსვლელია? მოკალათებულა პარიზში გემრიელად წაღებული ფულებით კიდე ცხოვრობს აბა. და იქიდან მოძღვრავს ყველას. უკვე 5 წელია თუ 3 წელია იძახიან მოდის ოქრუაშვილი. როცა გაუჭირდა ხელისუფლებას, მუდმივად ოქრუაშვილი მოსკოვშია, მოდის ოქრუაშვილი. თუ ბატონი გიორგაძე და ბატონი ოქრუაშვილი ვერ ხედავენ, რომ ისინი აკეთებენ ამ ხელისუფლების საქმეს, დიდი შეცდომა დაუშვიათ. ან ნუ იტყვით ბატონებო რომ მოდიხართ, ან თუ იტყვით ჩამოდით.